ჩვენ ვეცაუბრეთ პოლითეიზმის ანტიკური მითოლოგიის და ძველი მსოფლიოს შესახებ, ზოგადად პოლითეისტური რელიგიების შესახებ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კაცობრიობის არსებობის მთელი ისტორიის მანძილზე ძირითადად დედამიწაზე გავრცელებულნი იყვნენ პოლითეისტური რელიგიები, რომლებიც აღიარებდნენ მრავალი ღმერთის არსებობას. პოლი ნიშნავს მრავალს, გულგმობას, ხოლო თეოს ღმერთს. აქ აღსანიშნავია ის, რომ პოლითეისტურ რელიგიებს შემდგომშება, შემდეგ რაც ქრისტიანობა გავრცელდა რომის იმპერიაში, ეწოდათ პაგანისტური რელიგიები. ანუ ტერმინი პაგანი, რაც ნიშნავდა სოფლის მოსახლეს, სრულყოფილ სოფლის მოსახლეს, და რაც შეარქვეს კიდეც ქრისტიანებმა პოლითეისტებს წარმართებს იმისათვის, რათა მაქსიმალურად ასე ვთქვათ დაეკნინებინათ და შეუერაცხყოთ ასე ვთქვათ პოლითეისტების რელიგიურ ფილოსოფიური წარმოდგენები. ეს განსაკუთრებით გაძლიერდა იმპერატორი თეოდოსიუს დიდისროიდან და მონტროიდან. მოკლედ პაგანისტური რელიგიები, ანუ როგორც მათ ეწოდებოდათ, ზოგადად ეწოდებათ ზოგადი საერთო სახელი პაგანიზმი, პოლითეისტური ტრადიციული პაგანისტური რელიგიური და ფილოსოფიური სისტემები ქადაგებდნენ რას? იმას, რომ არსებობს მრავალი ღვთაება. მაგალითად, ძველ საბერძნეთში გავრცელებული იყო 12 ოლიმპიური ღვთაების თაყვანისცემა, რომელსაც ეწოდებოდათ დოდეკათეონი, ანუ 12 ოლიმპიური ღვთაება. თუმცა ხაიქ იყვნენ სხვა ღვთაებებიც, მაგალითად რომაელებში ასევე იყო დაახლოებით მსგავსი კულტები, რომაელებმა აღსანიშნავი რომ ბერძნებისგან გადაიღეს სხვადასხვა ღვთაებების და ასე ვთქვათ ნახევრად ღვთაებრივი სულების დაიმონების კულტები. აღსანიშნავია რომ ძველ ბერძნულ განსაკუთრებით ელინისტურ კულტურაში და გვიან ანტიკურ პოლითეისტურ კულტურებში დაიმონი ეს სიტყვა ანუ დემონი ნიშნავდა არა ბოროტ ავსულს, არამედ ნახევრად ღვთაებრივ ბუნების სულს, რომელიც მოიაზრებოდა როგორც ერთგვარი მედიატორი, შუამავალი ბერძნული რელიგიის შემთხვევაში ოლიმპიელ ღმერთებსა და უბრალო ადამიანებს შორის. მოიაზრებოდნენ როგორც ასევე დაახლოებული არსებები დევგმირებთან, ისეთებთან როგორებიც იყვნენ აქილევსი, ჰექტორი, ჰერაკლე, ოდისევსი და სხვები. აღსანიშნავია ასევე ის, რომ როგორ გიქცათ, ძირითადად წარმართულ კულტურებში, ანუ პოლითეისტურ კულტურებში გავრცელებული იყო მოსაზრება, უფრო ზუსტად რელიგიური და ფილოსოფიური სისტემა, ერთგვარი პანთეონი, რომლის სათავეშიც იდგა მზის ღვთაება. მაგალითად ეგვიპტურ მითოლოგიაში უმაღლესი ღმერთი ეს იყო რა. განსხვავებით ეგვიპტური მითოლოგიისაგან, რომაულ და ბერძნულ მითოლოგიაში უმაღლეს ღმერთად ითვლებოდა ზევსი, იგივე იუპიტერი, რომლის სახელი ზეუს, იგივე დეუს ნიშნავს ღვთაებას, და შესაძლოა გარკვეულ კავშირში არის ინდურ ტერმინთან დევა, რაც ნიშნავს ასევე ღმერთს. განსხვავებით ირანული კულტურის განსხვავებით დევა ნიშნავდა ავსულს, ანუ დემონს. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ პოლითეისტურ რელიგიებში ღმერთი მოიაზრებოდა არაერთი კონკრეტული არსება, ყოლის პრობელი, ყოლის შევქმედი და ყოლის ზოდე აბსოლუტი, რომელიც მართავს ყველაფერს და ასე ვთქვათ ასაჩუქრებს ან სჯის ცოდვილებს ან და მართალსულებს. სიტყვა ღმერთი ცოტა სხვა მნიშვნელობის იყო ანტიკურ პოლითეისტურ რელიგიებში. ანტიკურ და ასევე ძველი მსოფლიოს რელიგიებში, ანუ ზოგადად პოლითეისტურ რელიგიებში, აი როდესაც პოლითეისტურ რელიგიები ძირითადად იყვნენ დედამიწაზე გაბატონებულნი, იქამდე სანამ ქრისტიანობა არ გავრცელდებოდა და შემდგომში ისლამი, ღმერთი მოიაზრებოდა როგორც კონკრეტული ცოცხალი არსება, რომელიც ჰგავს ადამიანს და არის არაერთი, არამედ მრავალი. ანუ ანტიკურ და საერთო ზოგადად ძველი მსოფლიოს პოლითეისტური რელიგიების პარადიგმაში, ფილოსოფიურ პარადიგმაში შეუძლებელი იყო ემეს წარმოადგენა, რომ ღმერთი შეიძლება იყოს ერთი. თუმცა ქსენოფანე, კოლოფონელი და ზოგჯერ არისტოტელეც იხრებოდნენ იმ იდეისკენ, იმ აზრისკენ, რომ ღმერთი პრინციპში უნდა იყოს ერთი. ასევე რა ვთქვათ ახლა კიდევ,
ოლიმპოელი ღმერთების პანთეონი იყო მეტად საინტერესო, მაგალითად პანთეონის მეთაურად, ლიდერად ითვლებოდა ზევსი. ზევსი იყო არა მხოლოდ ელვის და ჯეკაქოხელის ღვთაება, არამედ ზევსი ითვლებოდა ცის მეფეთ, ანუ მას ზოგიერთი მეცნიერის აზრით ანტიკურ, უფრო ზუსტად ინდურ მითოლოგიაში შეესაბამება ღვთაება დიაოსი, ანუ ცის ღვთაება. ასევე ზევსის მეუღლე იყო ქალღმერთი ჰერა, ცის დედოფალი, რომელთანაც ჰქონდა საკმაოდ დაძებული ურთიერთობა ზევს, იმდენად რამდენადაც ძველი ბერძნული მითოლოგიის მიხედვით, ასევე რომაული მითოლოგიის მიხედვით, ღმერთები გაპარჩეოდნენ იმით, რომ უყვარდათ ადამიანებთან ასე ვთქვათ სექსუალური კონტაქტების დამყარება, და რის შედეგადაც იბადებოდნენ ნახევრად ღვთაებრივი არსებები, ანუ ნახევრად ღმერთები, დევგმირები, მაგალითად აქილევსი, ჰერაკლე, რომელიც ზევსის და მოკლავი ქალიშვილის ალკმენეს ვაჟი იყო, ასევე დევგმირი კუჰულინი ირლანდიის მითოლოგიიდან, ბეოვულფი სკანდინავიური მითოლოგიიდან, და კიდევ მრავალი სხვა. ძველი ეგვიპტის, ძველი რომის, ძველი საბერძნეთის, კელტების, ასევე სკანდინავიურ, ძველ სლავურ, დასავლეთ სემიტურ, მცირე აზიის, მესოპოტამიურ და სხვა პოლითეისტურ რელიგიებს გამოარჩევდა ის, რომ პოლითეისტურ ტრადიციაში ჯერ ერთი იყო მანევრირების, ფილოსოფიური მანევრირების უფრო მეტი შანსი, ვიდრე მონოთეისტურ რელიგიებში. და ასევე აღსანიშნავია ის, რომ პოლითეისტური რელიგიები უფრო შემწყნარებლები და ტოლერანტები იყვნენ განსხვავებული რელიგიების, ანუ სხვა პოლითეისტური რელიგიების მიმართ, სხვა კულტების მიმართ, ხშირად ხდებოდა, მაგალითად როცა რომის იმპერია იპყრობდა სხვადასხვა ხალხებს და სხვადასხვა ტერიტორიებს, ინტეგრაცია განსხვავებული სხვა პოლითეისტური კულტებისა იმ პოლითეისტურ პარადიგმაში, რომელიც იპყრობდა. ანუ კონკრეტული ხალხისთვის, მაგალითად რომაელებისთვის, სხვა ხალხების ღმერთების აღიარება სულაც არ წარმოადგენდა პრობლემას, განსხვავებით მონოთეისტური აბრაამული რელიგიებისგან და ასევე მაზდეანობისგან, თუმცა მაზდეანობა კიდევ ცალკე ფენომენია. ასევე როგორ ვთქვათ, ოლიმპოსი სხვადასხვა ღმერთებს ჰქონდა სხვადასხვა ფუნქციები, მაგალითად ჰეფესტოსი იყო მჭედლობის ღმერთი, არესი ზევსის შვილი იყო, სისხლიანი სისხლის ღურის და სისხლიანი ომის ღვთაება, ათენა ითვლებოდა ქალწულობის და სამხედრო სტრატეგიის ქალღმერთად, რომელმაც ასევე ადამიანებს მისცა ცივილიზაცია და ასწავლა ასევე გემთმშენებლობა, პოლიტიკა, და ითვლებოდა ასევე ქალღმერთი ათენა მშრომელთა მფარველად. ზევსი ითვლებოდა ღვთაებად, რომელმაც ადამიანებს მისცა კანონები და შთააგონა სინდისი და სირცხვილი. ქალღმერთი ჰერა, ზევსის მეუღლე, ეს იყო ოჯახის და ქორწინების მფარველ ღვთაებად. ჰესტია, ზევსის და, ეს იყო, ითვლებოდა ოჯახის კერის, ანუ ძველ წარმართულ რომაულ და ბერძნულ ოჯახებში ძირითადად სახლში მუდმივად უნდა ყოფილიყო კერიაში, ამ სახლის ცენტრში უნდა ყოფილიყო ცეცხლი, ანუ უნდა გიზგიზებდეს მუდმივად ცეცხლი, და აი ამ ცეცხლის და ასევე ასე ვთქვათ რომის კაპიტოლიუმზე მოგიზგიზე ცეცხლის, ანუ როგორც რომის იმპერიის რომაელი ხალხის სიმბოლოს მფარველად ითვლებოდა ჰესტია, იგივე ვესტა. პოსეიდონი ითვლებოდა ოკეანის და ზოგადად წყლის ტიქის ღვთაება, თუმცა იყვნენ სხვა ღვთაებებიც, ტიტანები და ტიტანიდები, გაცილებით უფრო ძველი თაობის ღვთაებები, რომლებსაც მაგალითად წყალთან დაკავშირებულ ღვთაებებს, ტიტანებს ერქვათ. შემდეგი სახელები: ოკეანოსი, თეტისი, ნერეოსი და თვითონ პოსეიდონის მეუღლეც ასევე ამფიტრიტა. რა თქმა უნდა, ზოგიერთის აზრით ძველი ბერძნული და ზოგადად ძველი მსოფლიოს და ანტიკური ეპოქის ღმერთების თავგადასავლები, მათ შორის საყვარელი თავგადასავლები, შეიძლება ოდნავ წააგავდეს საპნინსკო ფერას, ანუ ედვარდს სანტა ბარბარას.
თუმცა ასეც კი ეს მოიაზრებოდა და ეს სულაც არ უკვირდა ძველებს და ზოგადად ძველი მსოფლიოს ხალხებს, რომლებსაც ჰქონდათ პოლითე ისტორია ზონება. ჰომეროსი და ჰესიოდეს მიხედვით ღმერთებმა ქაოსიდან წარმოშობილმა ღმერთებმა შექმნეს კოსმოსი და თითოეულ მათგანს გააჩნდა თავისი კუთხე, კუნძული და თავისი ადგილი უზარმაზარ სამყაროში. ძველი ბერძნული და ასევე ზოგადად ძველი მსოფლიოს ხალხების პოლითეისტური წარმართული რელიგიები ძირითადად იყო კოსმოცენტრისტული, რაც ნიშნავდა იმას, რომ ძველი მსოფლიოს ხალხები კოსმოსში ხედავდნენ ღვთაებრიობას და შორეტდნენ, ასე ვთქვათ, კოსმიურ სივრცეში ედგვარ სილამაზეს და ჰარმონიას, ანუ ადამიანი მოიაზრებოდა როგორც არსება, რომელსაც უნდა ჰქონდეს ბუნების ძალებთან და ზოგადად კოსმოსთან აბსოლუტური ჰარმონია, იმდენად რამდენადაც კოსმოსის თითოეულ კუნძულში მოიაზრებოდნენ ღმერთები და სხვადასხვა ნახევრად ღვთაებრივი დაიმონები, ღმერთების და ნახევრად ღვთაებრივი დაიმონების უთვალავი ლეგიონები. ძველ ანტიკურ და ძველი მსოფლიოს ხალხთა პოლითეისტურ რელიგიებში ითვლებოდა, რომ კოსმიური სივრცე ეს არის ერთგვარი ეთერი, ეთერული მატერია, ანუ იქამდე სანამ მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნეში მეცნიერები ოფიციალურად უარყოფდნენ კოსმიური ეთერის თეორიას და შეიმუშავებდნენ ფიზიკური ვაკუუმის თეორიას, აინშტაინის ფარდობითობის თეორიის საფუძველზე. ძველი მსოფლიოს ხალხებს, ასევე შუა საუკუნეებში მცხოვრებ ქრისტიანებსაც სჯეროდათ მეხუთე სტიქიის, ანუ კვინტესენციის, ეთერის არსებობა. ეთერი მოიაზრებოდა როგორც კოსმიური ოკეანე, სიცოცხლის კოსმიური ოკეანე, რომელშიც ასე ვთქვათ ფუტფუთებდა სიცოცხლე, ყვაოდა სიცოცხლე. ზოგიერთი ძველებერძენი ფილოსოფოსი ასევე მოიაზრებდა, რომ სხვა ციური სხეულები დედამიწის გარდა შექმნილი არიან ეთერისგან. ქაოსი, როგორც უკვე ვახსენეთ, ითვლებოდა თავდაპირველ ღვთაებად ძველბერძნულ მითოლოგიაში და ასევე რომაულ მითოლოგიაში. ქაოს რომაულ მითოლოგიაში გააჩნდა ორი საწყისი, მდედრობითი და მამრობითი, კალიპო და სკოტოსი. ასევე არ დაგვავიწყდეს მიცვალებულთა ღვთაება ჰადესი, რომელსაც რომაულ კულტურაში ეწოდებოდა პლუტონი. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი მართლმადიდებელი აპოლოგეტები და ზოგადად აბრაველი რელიგიების წმინდანები ამტკიცებენ, რომ ძველ ბერძნებს და ძველი მსოფლიოს ხალხებს, პოლითეისტებს არ ჰქონდათ სამოთხის კონცეფცია, ეს არის მცდარი კონცეფცია, იმდენ რამდენადაც ჰადესის ველები, ანუ ჰადესის სამეფო არ იყო ერთადერთი ადგილი, სადაც მიცვალებულთა სულები მიდიოდნენ. არსებობდა ასევე ქარიშხალთა უფსკული, ყველაზე ღრმა ჯოჯოხეთი, არსებობდა ასევე ყინულოვანი ტარბაროსი და არსებობდა ასევე ელისის ნეტართა ველი, რომელზეც მსაჯული იყო რადამანთისი, ტიტანი რადამანთისი. ელისის ნეტართა ველი, ანუ ელიზიუმი რომაული სიტყვებით, რომ ვთქვათ, ეს იყო ადგილი, სადაც მიდიოდნენ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მართალი სულები, რომლებიც ზედმიწევნით ასრულებდნენ ღმერთების მიწაულ მითითებებს და წესებს და კანონებს და იყვნენ ღრმად რელიგიონი და ასევე მაქსიმალურად უბიწონი. სკანდინავურ მითოლოგიაში არსებობდა 9 სამყარო, რომელთაგან ერთ-ერთი იყო ჰელჰეიმი, სადაც ცხოვრობდა ქალღმერთი ჰელი, ოდინის ძმა და ნაფიცის, სკანდინავური მითოლოგიის უმაღლესი ღმერთის, ოდინის ძმა და ნაფიცის, ლოკის ქალიშვილი. მაგრამ ჰელჰეიმი არ იყო ერთადერთი სამყარო, სადაც მიცვალებულთა სულები მიდიოდნენ და თვითონ ჰელჰეიმი სულაც არ იყო ისეთ ძუდი ადგილი, როგორც ზოგიერთებს გონიან. ასევე დაცემული სულები გმირული სიკვდილით აღსრულებულნი ბრძოლის ველზე მიდიოდნენ ვალჰალაში ოდინთან. ზოგიერთები მეომარები, მეომართა ნახევარი, მებრძოლთა ნახევარი მიყავდა ქალღმერთ ფრეიას, ანუ ვანჰეიმის ერთ-ერთ უმაღლეს ღვთაებას. ვანაჰეიმი ეს იყო სამყარო, სადაც ცხოვრობდნენ სკანდინავური მითოლოგიის მიხედვით ვანები, ანუ ღმერთების ძველი თაობა, ხოლო ასგარდი, სადაც იყო კიდეც მდებარეობდა ვალჰალა, ასები, ანუ მეორე თაობის, ახალი თაობის ღმერთები. ფრეია და მისი ძმა და ქმარი ფრეერი იყვნენ ნერტუსის, ქალღმერთი ნერტუსის და ღმერთი ნიორდის შვილები, რომლებიც ასევე ცოლ-ქმარი იყვნენ და ეს ასე ვთქვათ დებსა და ძმებს შორის საქორწინო კავშირები ჩვეულებრივი რამ იყო ძველი მსოფლიოს ხალხების პოლითეისტურ რელიგიებში, ანუ იგულისხმება ღმერთებს შორის, თუმცა ადამიანთა შორის რაღა თქმა უნდა ტაბუედო. ასევე სკანდინავური მითოლოგიის მიხედვით არსებობდა სამყარო, რომელსაც ეწოდებოდა
რომელსაც ეწოდებოდა გიმლე, რაც ნიშნავს თარგმანში ძველი ნორმანების, ანუ სკანდინავიის ძველი ხალხების ენიდან დაცვა ცეცხლისგან. გიმლე ეს იყო ერთადერთი სამყარო, რომელიც არ ნადგურდებოდა მას შემდეგ, რაც სრულდებოდა რაგნაროკი. ვინც არ არის ინდუისტური და ზოგადად ინდური მითოლოგიის მსგავსად, სკანდინავურ მითოლოგიაშიც დრო, სივრცე და ისტორია იყო ციკლური და რაგნაროკი, ანუ ღმერთებისა და ბოროტი სულების ყინულოვანი გოლიათების და ცეცხლოვანი გოლიათების ბრძოლა მუდმივად მეორდებოდა და თითქმის საყოველთაო განადგურების ღმერთების და დემონთა აუსულთა უდიდესი ნაწილის დახოცვის შემდეგ ყველაფერი იწყობოდა თავიდან. ადამის და ევას მსგავსი პერსონაჟები არსებობდნენ სკანდინავურ მითოლოგიაშიც და პირველ ადამიანებს სკანდინავიური მითოლოგიის მიხედვით ეწოდებოდათ ასკი და ემბლა. თანამედროვე სამყაროში, რაღა თქმა უნდა, არსებობს სკანდინავიური წარმართული რელიგიის აღდგენის მცდელობები და ერთ-ერთი ასეთი მცდელობა არის მოძრაობა ასატურო, რაც საქარგმაში ნიშნავს ასების, ანუ ასგარდის ღმერთების ერთგულს და მათ საკმაოდ მრავალი მიმდევარიც ჰყავთ. ასევე გიმლე, რომელიც უკვე ვახსენეთ, ეს იყო ადგილი, სადაც მიდიოდნენ ის ცოცხალი არსებები, რომლებსაც ყველაზე სუფთა და უბიძო სული ჰქონდათ, ანუ ქრისტიანული სამოთხის მსგავსი სამყარო სკანდინავურ მითოლოგიაშიც არსებობდა და არ შეიძლება იმისი ლაპარაკი, რომ ქრისტიანული სამოთხე ეს არის უნიკალური კონცეფცია, უნიკალური ადგილი. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ სკანდინავურ მითოლოგიასთან ერთად, სკანდინავურ მითოლოგიის მსგავსად, შუპერულ მითოლოგიაშიც არსებობდა იდეალური ადგილი, სადაც მიდიოდნენ მეცვალებულთა სულები. იმ ადგილს ეწოდებოდა დილმუნი, ანუ ნეტართა კუნძული, სადაც ღმერთები და ადამიანები ცხოვრობდნენ ერთად. მსგავსი სურათი იყო ასევე ეგვიპტურ მითოლოგიაშიც, სადაც არსებობდა იალუს ველები, რაც თარგმანში ნიშნავს ლერწმის ველებს. ეს იყო ყველაზე ღრმა ადგილი, ყველაზე ელიტური, ასე ვთქვათ, ტერიტორია ოსირისის მიცვალებულთა სამეფოს მბრძანებელი ღმერთის სამეფოში. იალუს ველებზე მიდიოდნენ ყველაზე მართალი და უბიძო სულები. ეს იყო ასევე სამოთხე. არსებობდა ასევე სამოთხის მსგავსი კონცეფცია, ანუ ქრისტიანული სამოთხის ანალოგი სლავურ მითოლოგიაში, რომელსაც ეწოდებოდა ირია ან ირიი. როგორც უკვე ადრე ვახსენეთ, სხვა როლიკებში ირანულ მითოლოგიაშიც არსებობდა სამოთხე, სამი სამოთხე, კეთილი აზრის, კეთილი სიტყვის და კეთილი საქმის, სადაც ბრძანებელი ყველაფერს იყო აჰურა მაზდა, ანუ კეთილი ბრძენი სული. სამოთხეს ძველ ირანულად ეწოდებოდა პარადის. რა თქმა უნდა, დასავლეთ სემიტების მითოლოგიაშიც იყო ადგილი, რომელიც პრინციპში არც სამოთხე იყო და არც ჯოჯოხეთი, ეს იყო შეოლი, სადაც მიდიოდა ყველა მიცვალებული განურჩეულად იმისათვის, რომ რა ჩაიდინა. როგორც ჩანს, დასავლეთ სემიტების მითოლოგიაში არც კარმული კანონის შესწრებ იყო რამე წარმოდგენა, მსგავსი კონცეფცია არ არსებობდა და არც ქრისტიანული თეოლოგიის მსგავსი რამე მოძღვრება, რომელიც განასხვავებდა ერთმანეთისგან მართალ და ცოდვილ სულებს და იქნებოდა შესაბამისად კეთილ სულთათვის სამოთხე, ხოლო ბოროტ სულთათვის, ცოდვილ ადამიანთათვის ჯოჯოხეთი. ეს ზოგადად დასავლეთ სემიტების მითოლოგიაში იყო ერთი ადგილი მხოლოდ, სადაც მიდიოდნენ მიცვალებულები და ეს იყო შეოლი, რომელსაც მართავდა მიცვალებულთა ღმერთი მუტუ. სკანდინავიური ჰელის და რომაულ ბერძნული პლუტონის, იგივე ჰადესის ანალოგი. სხვათაშორის ინდურ მითოლოგიაში ოსირისის, ჰადესის, პლუტონის და ასევე შუმერულ ბაბილონური ნერგალის და დასავლეთ სემიტური მუტუს ანალოგი არის იამარაჯა, ანუ იამადევა, რომელსაც იაპონურ მითოლოგიაში ეწოდება ემაო, ხოლო ჩინურ ტრადიციულ პოლიტეისტურ რელიგიაში, ჩინურ მითებში და ლეგენდებში ეწოდება იან ლო ვანგი, რომელიც ითვლება ნეფრიტის იმპერატორის, ანუ სამოთხის, ზეციური სამყაროს მბრძანებლის ძმად, რომელიც განაგებს მიცვალებულთა სამყაროს. უფრო ზუსტად ჯოჯოხეთის ერთგვარ ანალოგს, სადაც მისი დანიშნულება, მისი ფუნქცია არის ცოდვილ სულების დასჯა სხვადასხვა მეთოდებით. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ირლანდიულ მითოლოგიაში არსებობდა, რა თქმა უნდა,
ერთგვარი ანალოგიები, მაგალითად ახლა აღვწერ ასე ნახავს ირლანდიის მითოლოგიაში, ირლანდიელი ხალხის მითოლოგიაში არსებობდა ესეთი პერსონაჟი, რომელსაც ეწოდებოდა ლუგი, ანუ სამ ილდანახი. ეს იყო სინათლის და მზის ღვთაება. ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ლუგი, ანუ სამ ილდანახი, ეს არის ერთგვარი ანალოგი აპოლონისა, რომელიც ითვლებოდა ახალი თაობის მზის ღვთაება, ძველი თაობის მზის ღვთაება ითვლებოდა ჰელიოსი, თუმცა ბერძნულ მითოლოგიაში არსებობდა იაპონური ამატერასუ, ამომავალი მზის ქალღმერთის მსგავსი დებუნებრივი არსება, ეოსი, ამომავალი მზის, ანუ განთიადის ქალღმერთი, რომლის ანალოგი იყო რომაულ მითოლოგიაში არსებული ქალღმერთი აურორა, ანუ ავრორა, ეგვიპტურ მითოლოგიაში არსებული უმაღლესი მზის ღმერთის ამონ რას მეუღლე რატტაუი, მესოპოტამიურ მითოლოგიაში შემეში, სლავურ მითოლოგიაში ზარი აზარენიცა, ხოლო ინდურ მითოლოგიაში უშასი, უშას დევი. ამატერასუ ასევე არის ამომავალი მზის ქალღმერთი იაპონურ მითოლოგიაში და ქართულ მითოლოგიაში არსებობდა ასევე მსგავსი პერსონაჟი, რომელსაც ეწოდებოდა ბარბარე, ანუ ბარბალე. ასევე იაპონურ მითოლოგიაში, ტრადიციულ იაპონურ პოლითეიზმში, რომ არსებობს ტრია და ღმერთების, ანუ ამატერასუ მზის ქალღმერთი, ცუკიიომი, მთვარის ღმერთი და სუსანო, ქარის და ელვის და ქუხილის. საოცარი ის არის, რომ მსგავსი პერსონაჟები არსებობდა ქართულ მითოლოგიაში, იქამდე სანამ ჩვენ ასე ვთქვათ, შეგვეხებოდა ბედნიერება გამხდარიყავით ქრისტიანული რელიგიის მიმდევრები. ანუ პრინციპში, რა თქმა უნდა, ბევრები არ ბარბაროსული რიტუალიც არსებობდა, მაგალითად ადამიანური მსხვერპლშე პირვები ძველ წარმართულ საქართველოში დადგენილია, მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ კონკრეტულად ღვთაებათა პანთეონზე. ღვთაებათა პანთეონს რაც შეეხება, ბარბარე შეესაბამებოდა ამატერასუს, იაპონურს, ან ინდურ უშას, ცუკიიომის ქართულ მითოლოგიაში იაპონურ მთვარის ღმერთს შეესაბამებოდა მორიგე, ანუ მორიგე ღმერთი, ხოლო ელია ლაზარე შეესაბამებოდა სუზანოს. პრაქტიკულად ერთი და იგივეა. ასევე ქართული ტყაშიმაფა, მეგრული მითოლოგიის ტყაშიმაფა, ან დალი შეიძლება პრინციპში ნიმფა, ეს იგივეა რაც იაპონური უგუნოჩი, ხოლო კიდევ ვინ გავიხსენოთ, ღვთაება არმაზი, რომლის კერპი იყო აღმართული მისტათაში და რომელიც პრინციპში დალეწა და გაანადგურა ჩვენი ერმა წმინდანმა ნინომ, პრინციპში შესაძლოა ეს იყო ქართული ანალოგი ღვთაებისა ორმოზდი, ან აჰურა მაზდა, ირანული ღვთაებისა. ქართულ მითოლოგიაში ასევე წარმართულში არსებობდა ორი ღვთაება, ძალიან საინტერესო, აინინა და დაინინა, რომლებიც იყვნენ ამომავალი და ჩამომავალი მზის ქალღმერთები. ასევე მზის ქალღმერთს ბარბარეს ემსახურებოდნენ საკმაოდ ორმაგი ბუნების მქონე ღვთაებები, დობილები, რომლებსაც შეეძლოთ ასევე როგორც ასე ვთქვათ, სიკეთის მოტანა ადამიანთათვის, ისევე ბოროტების. მაგალითად ქართულ მითოლოგიაში არსებობდა ესეთი ლექსი: მზეო, ამოდი, ამოდი, ნუ ეფარები გორასას, სიცივეს კაცი მოუკლავს, საწყალი აგერ გორასა. ანუ დაახლოებით მსგავსი სიტუაცია არის იაპონურ მითოლოგიაშიც. რაც შეეხება ეგვიპტურ მითოლოგიას, ეგვიპტურ მითოლოგიაში არსებობდა თეოლოგიის, ანუ თეოლოგიური და მითოლოგიური სისტემის ოთხი ვარიანტი: ჰელიოპოლისის, ჰერმოპოლისის, თებეს და მემფისის. ანუ თუ ზუსტად მახსოვს, ჰელიოპოლისში უმაღლეს ღვთაებად ითვლებოდა ატომი, თერმოპოლისში იყო ღმერთების ოგდოადა, რომელთაგან პირველი იყვნენ ქაოსის თავდაპირველი ოკეანის განმასახიერებელი ღვთაებები ნუნი და ნაუნეტი, რომელთაც შეესაბამებიან ბერძნულ მითოლოგიაში შეესაბამება ქაოსი. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ასე ვთქვათ, მემფისის მითოლოგიაში, მემფისის რელიგიურ სისტემაში, მემფისის მითოლოგიაში უმაღლეს ღმერთად ითვლებოდა პტახი, მზისა და მთვარის ღმერთი, რომელმაც შექმნა კიდეც სხვადასხვა ღმერთები, თავდაპირველად ღმერთების ენეადა, ხოლო შემდგომში წარმოშვა სხვა ღმერთები. პტახი ითვლებოდა ასევე ღვთაებად, რომელმაც ატომის მსგავსად საკუთარი სულისგან და საკუთარი შინაგანი ენერგიისგან და საკუთარი თავისგან პრაქტიკულად წარმოშვა სამყარო და სხვადასხვა ღვთაებები. ხოლო თებეს მითოლოგიაში ითვლებოდა, თებეს სისტემაში, თებეს ქურუმთა ფილოსოფიაში ითვლებოდა, რომ ღმერთები არიან, ზოგადად სამყარო და სხვადასხვა ღმერთები არიან წარმოშობილი ამონ რას მიერ. თუმცა თავდაპირველად ის აღსანიშნავია, რომ ამონის და რას კულტები იყვნენ ცალ-ცალკე,
ანუ ამონ-რა არის სინკრატული ღვთაება, სინთეზური ღვთაება. ამონი ეს იყო უსასრულო ცის და საიდუმლოებათა ღვთაება, რომლის კულტი შემდგომში იქნა გაერთიანებული მზის ღმერთი რას კულტთან. სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ მსოფლიოს ხალხთა ყველა მითოლოგიაში არსებობს ერთი და იგივე თითქმის ნარატივი, ანუ კეთილი და ძირითადად მეხთამტეხელი ელვის მყოლებელი ღვთაების ბრძოლა დიდ გველთან, ან გველაშაპთან, ან დრაკონთან. მაგალითად, ბერძნულ მითოლოგიაში და რომაულ მითოლოგიაში ზევსი, იგივე იუპიტერი, ებჯვის ბორ დრაკონს, გველს, ტიფონს, რომელიც არის ურჩულთა მამა. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ებჯვის აპოფის, ბოროტების გველს, ბაბილონურ მითოლოგიაში მარდუკი, ელვის ღმერთი, ელვის ღვთაება, ოთხფრთიანი ძლევამოსილი ღვთაება, ებჯვის ქაოსის ურჩხულს, ქაოსის გველს, ტიამატს. ირანულ მითოლოგიაში აჰურამაზდა ებძვის არიმანს, ბოროტების ძულს, რომელიც არის დემონთა ლიდერი და გამოისახება როგორც გველი. ინდურ მითოლოგიაში ზევსის ანალოგი ინდრა დევა ებძვის გველეშაპს, ბოროტების გველეშაპს, რომელსაც ეწოდება ვრიტრა. ასევე იაპონურ მითოლოგიაში ღმერთის სუსანო, ტაკეჰაია სუსანო მიკოტო, ანუ ქარიშხლის და ელვის ღმერთი ებრძვის იამატო ნო ოროჩის, ეს არის გველეშაპი იაპონურ მითოლოგიაში, რომელიც ოიამატოს, ანუ იამატოს ქვეყანას, იაპონიას ემუქრებოდა განადგურებით. აღსანიშნავია, რომ ოიამატო ნიშნავს ღვთაებრივ ჰარმონიას. ოიამატო ნო ოროჩი, ეს იყო გველი, გველეშაპი, რომელიც ემუქრებოდა განადგურებით მთელ იაპონიას, და ღმერთი სუსანო იყო ის ღვთაება, რომელმაც გაანადგურა გველეშაპი და მისი სხეული და გამოიღო ჯადოსნური მახვილი კუსანაგი ნო ცურუგი. ცურუგი ნიშნავს მახვილს, კუსანაგი ნო ცურუგი, ანუ კუსანაგის მახვილი. კონკრეტულად კუსანაგი რას ნიშნავს? პრინციპი არ მახსოვს, მაგრამ არა აუცილებელი ახლა ამის გაშიფვა. ასევე აღსანიშნავია, რომ სლავურ მითოლოგიაში პერუნი ელვის ღმერთი ებრძვის დიადო შავ გველს, თორი ელვის ღვთაება სკანდინავურ მითოლოგიაში ასევე ებრძვის როტ გველეშაპს ნიდჰიოგს, რომელიც ჭამს სამყაროს ხის, იგდრასილის ფესვებს, სამყაროს ხის, რომელიც აკავშირებს ხრა სამყაროს და მისი განადგურების შედეგად შესაძლოა მთელი ყოფიერება დაინგრეს. ასევე კიდევ რა გავიხსენოთ? დიახ, დასავლეთ სემიტურ მითოლოგიაში ღმერთი ბაალი, რომლის სახელი ბაალი ნიშნავს უფალს, ებდვის თავისი დის და ცოლის ანატოს დახმარებით ცოლის ღმერთის იამუს ან იევოს, ასე ვთქვათ, ურჩხულს, რომელსაც ეწოდება ლევიათანი. ასევე სხვათა შორის არის გამოთქმული პოსაზრება, რომ იევო, ანუ იგივე იამო, ეს არის ბიბლიური იუდეური იახვეს ძველი დასავლეთ სემიტური ანალოგი, და რომ იახვეს კულტი არის ნაწარმოები იევოს ან იამოს კულტიდან. ასევე ისიც სათქმელია, რომ ძველ ეგვიპტურ მითოლოგიაში არსებობდა იახვეს მსგავსი ღვთაება, რომელიც იყო დაკავშირებული მთვარესთან, რომელსაც ეწოდებოდა იახ. ვინც არ იცის, ძველ აღთქმაში პირდაპირ წერია, რომ იახვეს, ანუ ადონაი ელოჰეინის დღესასწაულები ძირითადად დაკავშირებულია მთვარის ფაზებთან. პრინციპში ისევე როგორც უფალი შივას კულტი და მისი დღესასწაულები, მისი ზეიმები ინდოეთში, ეს აღსანიშნავია. კიდევ რა ვთქვათ? აფროდიტე ძველ ბერძნულ მითოლოგიაში და რელიგიაში ითვლებოდა, რომ არსებობს ორი აფროდიტე. ძირითადად ეს კონცეფცია განავითარეს ნეოპლატონიკოსებმა: აფროდიტე პანდემოსი, დაკავშირებული ფიზიკურ სიყვარულთან, და აფროდიტე ურანია, დაკავშირებული სულიერ სიყვარულთან, ანუ რომანტიზმთან. ასევე ნეოპლატონიზმმა, რომელიც ჩაიწახა გვიან ანტიკურ ეპოქაში და ეს განვითარებოდა ჩასახვა საერთოდ უკავშირდება ორ პერსონას, ამონიუს საკას და პლოტინუს, რომლებიც ცხოვრობდნენ ალექსანდრიაში, ეგვიპტის ალექსანდრიაში, რომელიც იმ პერიოდისათვის ძალიან საკმაოდ ელინიზირებული და რომანიზირებული იყო ყველა დონეზე. ძირითადად ნეოპლატონიკოსები ამტკიცებდნენ, რომ არსებობენ
არსებობს სხვადასხვა იერარქიები ფაილებს, რომელთაგან მაგალითად ჩვენ გამოვანაშებულია გავხსენოთ ჰიპერურანიდები, ანუ ტრანსცენდენტური ღმერთებით იგულისხმებიან დოდეკათეონის ფაილები, 12 ოლიმპოელი და ევკოსმიოი, კოსმიური ღმერთები, რომლებიც უფრო მაღლად დგანან იერარქიულ საფეხურზე და თითოეულ მათგანს და თითოეულ ამ იერარქიას დამორჩილებაში ჰყავდა დაიმონების, ანუ ნახევრად ფაილების სულების მთელი ლეგიონები. ნეოპლატონიკურ მითოლოგიაში ასევე მოიაზრებოდა, რომ დაიმონები არსებობენ სამი სახის: პოზიტიური, ანუ კეთილი დაიმონები, აგატო დაიმონ, ბოროტი დაიმონები, კაკო დაიმონ და ნეიტრალური სულები, რომლებიც არც იკეთებს აკეთებდნენ და არც ბოროტებას, რომელთაც ეწოდებოდათ უბრალოდ დაიმონ. ნეოპითაგორელთა სწავლება, რომლის დამფუძნებელი აპოლონი ოქტიანელი გახდა ლეგენდა, როგორც დიადი ჯადოქარი, მონღვის სასწაულმოქმედი და მკურნალი, ეს ნეოპითაგორული მოძღვრება, რელიგიური ფილოსოფიის სწავლება იყო პრაქტიკულად ნაწარმოები ლეგენდარული, ნახევრად ლეგენდარული პერსონაჟის, ძველი ბერძენი ფილოსოფოსის და ქურუმის პითაგორას ფილოსოფიიდან. აღსანიშნავია ის, რომ ფლავიუს ფილოსტრატემ, რომელიც ცხოვრობდა არაქრისტიანულ ეპოქაში, პრინციპში ესე როგორც ის ვინც ვიზებს დაწერა მან ბიოგრაფია აპოლონიოს ტიანელი, ანუ ფლავიუს ფილოსტრატე იესო ქრისტეს ადარებდა აპოლონიოს ტიანელს და პრაქტიკულად იმასაც ამტკიცებდა, რომ აპოლონიოს ტიანელი შეიძლება იყო კიდეც ის ქრისტე, რომელსაც ქრისტიანები ეთაყვანებიან, და ამით დაიმსახურა ქრისტიანი მამების და აპოლოგეტების გულის ყრომა. ასევე გამახსენოთ ის, რომ ძველი ბაბილონის სახელი, ბაბილონი ორიგინალში კადინგირა, ეს იყო რეალური სახელი ბაბილონის, ნიშნავდა თარგმანში ღმერთების კარიბჭეს. ძველ პოლითეისტურ მითოლოგიაში, პოლითეისტურ რელიგიებში, პოლითეისტურ რელიგიურ ფილოსოფიაში და მითოსში, მეტაფიზიკაში, მისტიკაში მოიაზრებოდა, რომ სამყაროს ქმნიან ღმერთები და არა ღმერთი, რომ ღმერთები და ახლობეთ ისევე ცხოვრობენ და არსებობენ, როგორც ადამიანები, მრავლდებიან, სვამენ, ჭამენ, აქვთ ერთმანეთში და ადამიანებთან ურთიერთობა და შესაძლოა ზოგიერთები, მაგალითად როგორც სკანდინავურ მითოლოგიაში, მოყვდნენ კიდეც, ანუ მაგალითად სკანდინავურ მითოლოგიაში ღმერთები არ იყვნენ უკვდავები. ასევე აღსანიშნავია ის, რომ ერთი წამით ასევე აღსანიშნავია ის, რომ მაგალითად რა ვთქვა, რეინკარნაციის კონცეფცია, მაგალითად რეინკარნაციის კონცეფცია სულაც არ იყო უცხო პოლითეისტებისათვის. ემპედოკლე, პითაგორა, პლატონი, სოკრატე, ნეოპლატონიკოსები, ნეოპითაგორელები და ზოგიერთი სხვა ფილოსოფოსები და რელიგიური ფილოსოფიების სკოლები ზოგადად აღიარებდნენ რეინკარნაციის, ანუ მეტემსიქოსის თეორიას. თუმცა სხვადასხვა ნეოპლატონიკოს ფილოსოფოსებს, იამბლიხეს, მაგალითად პლოტინუს, პორფირიუს, პროკლეს და სხვებს, სხვადასხვა წარმოადგენები ჰქონდათ რეინკარნაციაზე, მაგალითად ზოგიერთები მოიაზრებენ, რომ რეინკარნაცია ადამიანის, ანუ დეგრადაცია და ცხოველის სხეულში დაბადება არ ხდებოდა, ზოგიერთები განასხვავებდნენ ცხოველის სულს და ადამიანის სულს, ზოგიერთები არა. თვითონ ემპედოკლე, რომელიც საკმაოდ არაორდინალურ პიროვნებად ითვლებოდა ძველ ელადაში, ანუ ძველ საბერძნეთში, იხსენებდა იმასაც, რომ ის იყო სხვადასხვა ცხოვრებაში, სხვადასხვა ინკარნაციებში იყო როგორც ადამიანი, ასევე ცხოველი, ღვთაება, დემონი და ასე შემდეგ, და მარტოდა უცნაურ პიროვნებად მიიჩნევდნენ ძველი ბერძნები. მაგალითად ირანული კულტურის გავლენა კავკასიაში. თუ კავკასიაში ითვლებოდა, რომ დევა, რაც ირანულ კულტურაში ითვლებოდა ბოროტის ანტიფთაებების ავიწულების სახელწოდებად, დევა ეს არის აბსოლუტურად ბოროტი არსება, რომლის ასე ვთქვათ მობრუნება სიკეთისკენ, ან ის, რომ ჩვენ დევა იშვიათად მაინც იყოს კეთილი არსება, არ შეუძლებელი. კავკასიურ მითოლოგიაში, სომხების, აზერბაიჯანელების და ქართველების მითოლოგიაში დევა, დევები, ანუ ხანდახან ეთულებოდნენ კეთილ არსებებად, რომლებიც ეხმარებოდნენ კიდეც ადამიანებს. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ასურებს, ანუ ახურებს, ეს ტერმინი, რაც პრინციპში ინდურ კულტურაში ნიშნავს ბოროტულ, ირანულ კულტურაში პირიქით ნიშნავს ღვთაებას,
ანუ ასურამას და აჰურამას და ირანში ეს არის ღვთაება, უმაღლესი ღვთაება, სამყაროს შემოქმედი. ეს არ იყო გადმოსული როგორც ჩანს. ასევე ითვლებოდა, რომ ღმერთებს თითოეულ ღვთაებას ჰქონდა თავისი ფუნქცია. თავისი ფუნქცია და თავისი ადგილი ჰქონდა პოლიტეისტურ რელიგიებში. ანუ ყველა თითოეული ღვთაება პასუხს აგებდა კონკრეტულ სფეროზე, კონკრეტულ ბუნების კონკრეტულ მოვლენაზე, კონკრეტულ იდეაზე. რა ვქო და ვქო. პოლიტეისტურ რელიგიებში, პოლითეიზმში, ძველი მსოფლიოს რელიგიებში, ანტიკურ რელიგიებში მოიაზრებოდა, რომ ღმერთები ეს არის კონკრეტული რასა და არა კონკრეტული არსება. თუმცა მათ უკვდავებად, ყოველთვის უკვდავებად ართულიდნენ. ძველი მსოფლიოს ხალხი, მაგალითად დემოკრიტე, ეპიკურე და სავარაუდოდ ჰერაკლიტეც მიიჩნევდნენ, რომ ღმერთები არ არიან უკვდავი არსებები, ისინი არიან მოკვდავები და მათი სხეული შედგება მოკვდავი ატომებისგან, ანუ განსხვავებული მატერიისგან განსხვავდება მათი სხეულების მატერია, იმ მატერიისგან, რომლისგანაც არის დამზადებული ადამიანის სხეულები, ადამიანის სხეულები, ადამიანთა სხეულები, მაგრამ ისინიც არიან პრინციპში მოკვდავები. ეპიკურე პრინციპში იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც დაუახლოვდა დეიზმის კონცეფციას და თქვა, რომ არის კიდევ მრავალი ღმერთი განსხვავებით დეისტებისგან, რომლებიც ჯანმრთელობაში განმანათლებლობის ეპოქაში მონოთეიზმის იდეას ემხრობოდნენ. მაგრამ ეპიკურე, მიუხედავად იმისა, რომ აღიარებდა მრავალი ღვთაების არსებობას, ის ამბობდა, რომ ღვთაებები არ ერევიან ადამიანთა ცხოვრებაში. შესაბამისად, ეს მითების და ლეგენდების უდიდესი ნაწილი, რაც არსებობს ადამიანთა შორის, ეპიკურეს წარმოდგენით იყო დაფუძნებული ტყუილზე. კელტებს რაც შეეხება, კელტებში იყო ესეთი ღვთაება მორიგანი, რომელიც სახელი ითვლებოდა როგორც დიადი დედოფალი და ეს იყო ფიზიკური სიყვარულის და სამხედრო გამარჯვების ღვთაება. მას რა თქმა უნდა ამ ღვთაების მსგავსი გაღმერთები არსებობდნენ სხვადასხვა მითოლოგიაშიც, რა თქმა უნდა სხვადასხვა ხალხების მითოლოგიურ და რელიგიურ სისტემებშიც. ძველ ეგვიპტეში ეს იყო ჰათჰორი, ან კადეში, დასავლეთ სემიტების მითოლოგიაში ასტაროტა, ბაბილონურ მითოლოგიაში ინა ისტარი, შუმერულში ინანა, ინდუში კამაკიდევი, რომაულში ვენერა, ძველბერძნულში აფროდიტე, ხოლო სკანდინავიურ მითოლოგიაში ვალფრეია, იგივე ვანადისი. ვალფრეია ნიშნავს ვალჰალას ქალბატონს, ხოლო ვანადისი ვანების ქალიშვილს. ასევე პოლითეისტურ რელიგიებში საერთოდ ღმერთი, სიტყვა ღმერთი ეწოდა სხვანაირად. რა თქმა უნდა, იყო გარკვეული გამონაკლისებიც, მაგრამ საქმე იმაშია, რომ პოლითეისტებისთვის, ანუ პაგანისტებისთვის, ყოველთვის გაუგებარი იყო მონოთეიზმის იდეა. ანუ როდესაც ადრექრისტიანულ ეპოქაში რომაელები ცდილობდნენ ერთგვარი სანქციები დაეწესებინათ ქრისტიანებისთვის, და როცა ისმენდნენ ისინი ქრისტიანების საყვარდურებს, მათ არ ესმოდათ ქრისტიანებს. იმდენად რამდენადაც როცა ქრისტიანები უარსაცხადებდნენ იმპერატორისთვის, რომაელი იმპერატორისთვის სწორკე შეეწირათ, როგორც ღმერთისთვის, რომაელები ვერ იგებდნენ, რატომ არ შეგიძლიათ ჰყავდეთ თქვენი ღმერთებს და ასევე თაყვანისცეთ ჩვენ ღმერთებსაც, ოდნავ პატივისცეთ და ჩვენ იმპერატორსაც შეწიროთ მსხვერპლი. თავის ქრისტიანები ამაზე პასუხობდნენ იმითი, რომ ეს ჩვენ გვბილწავს, გურყნის და ეს თავისუფლ რომაელებს არ ესმოდათ. თუმცა მას შემდეგ, რაც კონსტანტინე იმპერატორის რეფორმების შემდგომ მოვიდა სათავეში რომის იმპერიის სათავეში თეოდოსი უწმიდი, 391 წელს საბოლოოდ იქნა განკაგალული ყველა რელიგია ორთოდოქსული ქრისტიანობის გარდა და წერტილი დაეცვა წარმართობა. თუმცა საბოლოოდ წერტილი დაეცვა ანტიკურ წარმართულ კულტურას 529 წელს, ქრისტეშობიდან 529 წელს, ახალი წელთაღრიცხვის 529 წელს, როდესაც იუსტინიანე დიდმა აღმოსავლეთ რომის იმპერატორის, ანუ აღმოსავლეთ რომის, ანუ ბიზანტიის იმპერატორმა საბოლოოდ აკრძალა ყოველგვარი წარმართობა, იმით დაუსვა ასე ვთქვათ წერტილი პოლითეიზმს, იმით რომ დახურა ათენში არსებული ნეოპლატონიზმის აკადემია.
რა თქმა უნდა, არისტოტელეს, პლატონის და სხვა ანტიკური ფილოსოფოსების იდეებს იყენებდნენ შემდგომში ქრისტიანი და ისლამისტი თეოლოგები, მაგალითად ისლამური არისტოტელიზმი გავიხსენოთ, იბნ რუშდის, ანუ ავეროისტის მიერ შექმნილი და ასევე თომა აკვინელის სქოლასტიკა, მაგრამ ანტიკური კულტურა მაინც დასრულდა და პოლიტეიზმს მაინც დასავლეთში უკვე წერტილი ჰქონდა დასმული. სხვათა შორის ნეოპლატონიზმი იყო მცდელობა ერთმანეთთან დაეკავშირებინათ პოლითეიზმი და პანთეიზმი. სამწუხაროდ ძველი მსოფლიოს ხალხების, დასავლეთის პოლითეისტების და ანტიკური პაგანისტების ფილოსოფია და რელიგიური სისტემა არ იყო იმდენად ძლიერი, რომ გაეძლო ქრისტიანების დარწმუნებისთვის. და განსხვავებით ინდური, ჩინური და იაპონური პოლითეისტური და პანთეისტური კულტურებისგან, სადაც იყო უფრო სერიოზული საფუძველი და ქვაკუთხედი ადგილობრივი, ასე ვთქვათ, რელიგიური სისტემებისა, ვედების და სხვა მსგავსი ტექსტების სახით, ანტიკურ წარმართებს, პაგანისტებს და ძველი მსოფლიოს ხალხებს ერთგვარი ერთიანი კოდექსი არ გააჩნიათ, არ იყო სისტემატიზირებული მათი რელიგიური ფილოსოფიური სისტემა. და როდესაც ნეოპლატონიკოსებმა მოგვიანებით დაიწყეს სისტემატიზება და ასე ვთქვათ სერიოზული სახის მიცემა პოლითეისტური და პანთეისტური ტრადიციული რელიგიებისთვის, უკვე გვიან იყო იმდენად რამდენადაც ქრისტიანობა უკვე ძლიერდებოდა და ნეოპლატონიზმი სერიოზულ წინააღმდეგობას ვეღარ გაუწედა, ისე როგორც ეპიკურეიზმი, სტოიციზმი, ნეოპითაგორეიზმი და სხვა რელიგიური და ფილოსოფიური სისტემები. დასასრულს.